პირველი შეკითხვა გახლავთ ქაბატონ თამარჩუგოშვილის შეკითხვა იმ ჯგუფების თაობაზე, რომლებიც აშკარან ავლენენ რადიკალურ ფაშისტურ იდენტობას და რას ვგეგმავთ ამ მიმართულებით, მსგავს შეკითხვები იყო სხვადასხვა კონტექსტში დასმული. Ну, რა თქმა უნდა, თქვენ მოგეხსენებათ, რომ დღევანდელი კანონმდებლობა არც თუ ეფექტურია ამ მიმართულებით და მსგავს ჯგუფებთან სამუშაოდ, თუმცა ეს იმას არნიშნავს, რომ ჩვენ შესაბამის ინსტრუმენტარია არ გვაქვს. მოგეხსენებათ, რომ სისხლის სამართლის საქმე უკვე აღძრულია, მიმდინარეობს დაკითხვები შინაგან საქმეთა სამინისტრო მაშინვე, როგორც კი დააფიქსირებს გამოხატვის თავისუფლების ფორმების გადამეტებას უკვე გადასულს ძალადობის მოწოდებაში, რა თქმა უნდა, ჩვენ ვიმოქმედებთ ამ მიმართულებით. ერთნიშნელოვნად გვესმის ის შეშფოთება, რომელიც ამ დარბაზში გამოითქვა, რამე თუ ყველას კარგად გვესმის, რომ უსაფრთხოება და სტაბილურობა დღეს არის ჩვენი ქვეყნისთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანი. ამიტომ ვთვლით, რომ აბსოლუტურად დასაბუთებული, გააზრებული საგამოძიებო პროცესი, რომელიც მიგვიყვანს შესაძლებელ ფაქტუალურ მასალამდე, სადაც აშკარად დავინახავთ გამოხატვის თავისუფლების გადაჭარბებას, რა თქმა უნდა, ჩვენ ვიმოქმედებთ. არ გვჭირდება, ასე ვთქვათ, აქ ისეთი ფორმების მიღება, რომელმაც შემდგომ შეიძლება გარკვეული რისკები შეგვიქმნას, თუმცა მოგეხსენებათ, რომ იქ, სადაც მსგავსი ფაქტები იყო გამოვლენილი, შინაგან საქმეთა სამინისტრო მოქმედებს ყველანაირი, ასე ვთქვათ, უკანდახევის გარეშე. მოგეხსენებათ, რომ რამოდენიმე პირი უკვე არის მსგავსი მუხლებით სისხლის სამართლის პასუხისმგებლობაში მიცემული ამ კონკრეტულ შემთხვევებზე, რომელიც მოხდა 13 მაისს. გამოძიება დაწყებულია და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ამ გამოძიებას მივიყვანთ ბოლომდე. თუ მომავლისთვის ჩვენ დაგვჭირდება საკანონმდებლო ცვლილებები და დავაფიქსირებთ ასეთ აუცილებლობას, რა თქმა უნდა, მოგმართავთ თქვენ, რათა აგრესიული და ფაშისტური იდენტობის ჯგუფებთან მუშაობა და ბრძოლა იყოს უფრო ეფექტურად შესაძლებელი.